ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომა გაიმართება ხდომაზე საჯარო სამსახურში ინტერესთა შეუთავსებლობასა და კორუფციის შესახებ კანონშიდან ცვლილებებზე იმსჯელებენ. ცვლილებების მიხედვით განისაზღვრება მხილებელ და მამხილებელ პირთა წრე და ასევე მამხილებლის უფლებათა დაცვის სამართლებრივი გარანტიები. კომიტეტზე ასევე პრეზიდენტის მიერ რატიფიცირებისათვის წარდგენილ სექსუალური ექსპლუატაციისა და სექსუალური ძალადობისაგან ბავშვთა დაცვის შესახებ კონვენციაზე იმსჯელებენ. საქართველომ უნდა მოახდინოს ამ კონვენციის რატიფიცირება, რომელთაც აღიარებული და დაცულია ბავშვთა უფლებები ყოველგვარი ძალადობისაგან, მათ შორის სექსუალური ძალადობისაგან, და განსაკუთრებით მაღალი რეგულაციები იქნება დაწესებული ყველა ტიპის ძალადობის აღსაკვეთად, როდესაც ბავშვთა უფლებებზე და ინტერესებზეა საუბარი. კონვენციის რატიფიცირების პროცესი დაიწყება და ძალიან მალე უკვე პარლამენტი დარწმუნებული ვარ, რომ ამ კონვენციის რატიფიცირებას მოახდენს.